წლის გაზაფხულიდან საქართველოში C ჰეპატიტთან ბრძოლის მსოფლიოში უპრეცედენტო კამპანია იწყება. შეთანხმება მიღწეულია 21 აპრილს კი ოფიციალურადაც გაფორმდება. პირველ ეტაპზე ულტრათანამედროვე პრეპარატით სოფოს ბუვირით 5000 ყველაზე მწვავე პაციენტს უმკურნალებენ. წლის განმავლობაში კი პაციენტთა რიცხვი 20000-მდე უნდა გაიზარდოს. როგორია პროგრამის პირობები, მედიკამენტის ხელმისაწვდომობა და რა უნდა გააკეთონ თავად პაციენტებმა მკურნალობის ხელშეწყობის მიზნით. თემაზე საუბარს მომდის პირდაპირ ეთერში საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილესთან ვალერი კვარაცხელიასთან განვაგრძობთ. აღამშვიდობისა ბატონო ვალერი, გვალავთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენს მაყურებელს მისალმები. ბატონო ვალერი, დავიწყოთ გზავნილითა და მოწოდებით, რომელიც C ჰეპატიტით ინფიცირებულ პაციენტებთან გაქვთ. რა უნდა გააკეთონ ამ ადამიანებმა, რომ მკურნალობას თავად შეუწყონ ხელი? კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დღეს ჰქონდა ჩვენ ბრიფინგი სამინისტროში, ბატონმა მინისტრმა გააკეთა ეს მოწოდება და მე მინდა ეხლა შევერთე ამ მოწოდებას და გავიმეორო. პირველ რიგში ამ წუთიდანვე უნდა დაიწყო მზადება მკურნალობისთვის, იმიტომ რომ თითქოს ეს უპრეცედენტო პროექტი, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში გესმოდათ დაიწყებოდა, უკვე ვიცით დღეს საათი როდის იწყება, ეს იწყება 21 აპრილს. 21 აპრილს მოიწერება ხელი ხელშეკრულებას ჩვენ სამერკელ პარტნიორებთან, გილიათთან და უკვე ტექნიკურად რამდენ დღეშიც იქნება შესაძლებელი, იმდენ დღეში ჩამოვა პრეპარატი და ჩვენ დავიწყებთ უკვე იმ ადამიანების მკურნალობას, რომლებიც პირველად ჩაერთვებიან ამ პროგრამაში. მთავარი გზავნილი არის, რომ ცხოვრების წესი დაიცვან ისეთი, როგორც სჭირდება C ჰეპატიტით დაავადებულებს. ბევრმა დღეს თითქოს არასერიოზულად მიიღო ჩვენი გზავნილი ამ კვებასთან და ალკოჰოლთან დაკავშირებით, მაგრამ ვინც იცის C ჰეპატიტი რა არის და მე მგონი იმ ადამიანებმა, ვინც ამაზე საუბრობდნენ, უნდა იცოდნენ, იმიტომ რომ ისინი პროფესიით ექიმები არიან, მათ უნდა იცოდნენ, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანი წამალზე და მკურნალობაზე არის ის ცხოვრების წესი, რომელთაც ცხოვრობენ C ჰეპატიტით დაავადებულები. იმიტომ რომ ჩვენ ამ პრეპარატებით მკურნალობთ C ჰეპატიტის ვირუსს, მაგრამ იმ დაზიანებულ ღვილს, რა თქმა უნდა, ერთ დღეში და ორ დღეში ვერ უმკურნალებთ და ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ მოიქცევიან ჩვენი მომავალი პაციენტები. არ მოემზადება და არ დაიცავს ჯანსაღი ცხოვრების წესს, საერთოდ ეს მკურნალობა წყალში ჩაიყაროს. რა თქმა უნდა, ამის დიდი შანსი არსებობს, ამიტომაც ვთხოვეთ ჩვენ პაციენტებს, რომ ეს ამდენად გააკეთონ და ამის გარდა კითხვა იყო თუ რითი უნდა დაიწყონ უნდა ჯანსაღი ცხოვრების წესი და რაც შეეხება დანარჩენს, როგორც კი ჩვენ გამოვაცხადებთ, ეს მოხდება 21-ში პროგრამის დაწყების შესახებ, ისინი უნდა დარეგისტრირდნენ ჩვენ სააგენტოებში, დანარჩენზე უკვე იზრუნებს სახელმწიფო, იზრუნებს მთავრობა, იზრუნებს ჯანმრთელობის სამინისტრო, რომ ისინი ჩაერთვნენ პირველ რიგში ის ადამიანები, რომლებსაც ღვიძლის დაზიანების სერიოზული ნიშნები აქვთ და უკვე დავიწყებთ ამ ადამიანების მკურნალობას. როგორ უნდა გაიარონ დიაგნოსტიკა ამ ადამიანებმა და რეგისტრაცია? დღეს აღინიშნა, რომ თქვა დიაგნოსტიკის მიმართულებით იქნება თანადაფინანსებაც. კი, ნამდვილად აღინიშნა. რაც შეეხება როგორ უნდა გაიარონ, ჩვენ გვაქვს მოკლე სამუშაო გეგმა, გაწერილი უკვე კომისია, იცით რომ დაახლოებით 3 თვის განმავლობაში მუშაობდა ამ პროგრამაზე. ჩვენ 26-27-ში ველოდებით ძალიან სერიოზულ სტუმრებს ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ეს არის დაავადებათა კონტროლის ცენტრის ხელმძღვანელი, რომელთანაც ერთად გვექნება სამუშაო შეხვედრები. ჩვენ იქაც გვინდა გავიაროთ ჩვენს პარტნიორებთან საბოლოოდ შევთანხმდეთ ყველა იმ ნიუანსზე, რომელიც არის ამ პროგრამაში და სადღაც თვის ბოლოს 28-29-ში ჩვენ უკვე ოფიციალურად გამოვაცხადებთ ყველა თქვათ იმ ნიუანსს, რომელთაც უნდა იყოს ეს პროგრამა შევსებული. ლაპარაკი არის იმაზე, რომ პირველ რიგში ჩაერთვებიან პაციენტები, მხოლოდ და მხოლოდ ის პაციენტები, რომელსაც აქვთ ღვიძლის სერიოზული დაზიანება. აქ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ერთადერთი კრიტერიუმი პაციენტების მკურნალობაში ჩართვის არის მხოლოდ მათი ღვიძლის მდგომარეობა, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა. თავდაპირველად 5000 პაციენტზე არის ხომ საუბარი? თავდაპირველად საუბარი არის 5000 პაციენტზე, ეს არის სოფოს ბუვირი და შემდეგ უკვე სექტემბრიდან შემოვა მეორე პრეპარატი ჰარვონი, რომელიც კიდევ უფრო ძლიერი თვისებების მატარებელია და კიდევ უფრო თანამედროვე პრეპარატია და იქ უკვე ლაპარაკი არის 20000 პაციენტზე. მკურნალობის გარეშე მინდა გავიმეორო, არავინ არ დარჩება, უბრალოდ პირველ ეტაპზე ჩაერთვებიან ის პაციენტები, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის ძალიან მძიმე. როგორ მოხდება შემდეგ კლასიფიკაცია და შეფასება?
იცით ეს ყველაფერი არის ზუსტად იმ პროგრამის ნაწილი, რომელზეც მე ხავ საუბრობდი და რომელზეც ჩვენ საბოლოოდ ჩამოყალიბდებით 26-27-ში, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო, კრიტერიუმი იქნება მარტო მხოლოდ და მხოლოდ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა და არაფერი სხვა. გაცხადებულია, რომ მედიკამენტი იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი. თუ შეგიძლიათ დაახლოებით მაინც ახლა დაგვისახელოთ რა ეღირება ერთი კურსი. იცით ამაზეც გვაქვს ესეთი ტრადიციული პასუხი, რომ სანამ ხელმი არ გვაქვს მოწერილი კონტრაქტზე, მანამდე ძალიან რთული ამაზე საუბარი და არა იმიტომ, რომ თქვათ არ ვიცი დაახლოებით ვიცით ყველაფერი, უბრალოდ არაეთიკურიც არის მეორე მხარის გარეშე ვისაუბროთ ფაზზე, მაგრამ აქაც დავესესხები ჩვენს მინისტრს ძალიან კარგად ამბობს ამის შესახებ, უკიდურესად ხელმისაწვდომი იქნება ეს მედიკამენტი თითეული საქართველოს მოქალაქისთვის. ეს ნიშნავს, რომ ნებისმიერი საქართველოს მოქალაქი ესე იგი მიუხედავად მისი სოციალური მდგომარეობისა, მისი სოციალური სტატუსისა, შეძლებს ამ მედიკამენტის მკურნალობას. ანუ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ განსაკუთრებულ შემთხვევებში სახელმწიფო სრულად აიღებს საკუთარ თავზე დაფინანსებას. რა თქმა უნდა, არ უნდა ვივარაუდოთ, ალბათ ასეც იქნება, იმიტომ რომ ჩვენ დღეს განვაცხადეთ, რომ რაც შეეხება დიაგნოსტიკას აქ უმწეობისთვის იქნება 70%-ს ვიღებ ჩვენ თავზე სახელმწიფო, 30% იქნება თვითმმართველობების თქვათ ასაღები, რაც შეეხება მკურნალობას, ამ ადამიანებისთვის ალბათ ეს მკურნალობა იქნება კიდევ ერთხელ ვიძახი უფასო და ხელმისაწვდომი. საუბარია სოციალურად დაუცველ ადამიანებზე, რომლებიც გარკვეულ კრიტერიუმებს ანუ ქულებს არ ყვაყოფილებენ. დიახ, როგორც გითხარით, მკურნალობა იქნება ყველასთვის, სხვადასხვა კრიტერიუმებით. C-ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მნიშვნელოვანი ნაწილი არის დაავადების გავრცელების პრევენცია, რამე მართულებითაც უკვე გატარდა გარკვეული ღონისძიებები. ბატონო ვალერი, თუ შეგვიძლია ვისაუბროთ ახლა რა შედეგი გამოიღო ამ ღონისძიებებმა და როგორ გაგრძელდება სამომავლო? კი, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია პრევენცია და ჩვენ გვაქვს ზოგიერთი ქვეყნის მაგალითი, სადაც პრევენციის გარეშე მიმდინარეობდა ეს პროგრამა და იქ გარკვეული ხარვეზები აღმოაჩინეს და ეს პროგრამა არ იყო მაინც და მაინც ეფექტური. ჩვენ პარალელურად დავიწყეთ პრევენცია და თქვენ ხართ ინფორმირებული ამის შესახებ, რომ სერიოზული მონიტორინგი ჩაუტარდათ სტომატოლოგიურ კაბინეტებს და კლინიკებს. ძალიან სერიოზული მონიტორინგი მიმდინარეობს ეხა ტატუ სალონების და სილამაზის სალონების, რომელიც თვის ბოლოს დამთავრდება, სტომატოლოგიურების მონიტორინგი უკვე დამთავრდა. შედეგები ჩვენ კმაყოფილი ვარ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან სერიოზული ურთიერთობა დამყარდა სტომატოლოგებთან და მათ შეძლეს ძალიან ბევრი ხარვეზის აღმოფხვრა ძალიან მოკლე პერიოდში. ზოგიერთმა ჩათვალა, რომ ის ვერ აღმოფხვრიდა ამ ხარვეზებს და ამიტომ დაიხურა, ესეთი თქვათ შედეგებიც გვაქვს. ამის მაჩვენებელი, რომ ძალიან კარგი შედეგებია, არის ისიც, რომ თუნდაც ავტოკლავი, რომელიც აუცილებელია სტერილიზაციისთვის, დღეს თბილისში არცად არ იშოვება და ვერ იშოვეთ, ის დეფიციტში. ეს ნიშნავს იმას, რომ სტომატოლოგიურმა კლინიკებმა სერიოზულად დაიწყეს ფიქრი ინფექციის კონტროლზე. ბატონო ვალერი, გამომდინარე იქიდან, რომ პროგრამა მსოფლიოში უპრეცედენტოა და ჩვენთან ტარდება და მედიკამენტი იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი, ექსპერტები საუბრობენ, რომ არ არის გამორიცხული გაჩნდეს რისკი, რომ ეს პრეპარატი მოხდეს შავ ბაზარზე და იყოს ამის ცვლილებები. ამის პრევენციას როგორ მოახდენს ჯანდაცვის სამინისტრო? თქვენ ძალიან კარგი სიტყვა თქვით, თუმცა ამ სიტყვას მე არ ხმარო ხშირად. პროექტი ნამდვილად უპრეცედენტოა, მსოფლიოში პირველად ხდება ელიმინაცია და ჩვენ მოგვეცა ეს საშუალება, ჩვენ ამის ძალიან ბედნიერები უნდა ვიყოთ და ამავე დროს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა თითოეული ჩვენთაგანის. არა მარტო ჯანმრთელობის სამინისტროს ვთქვათ, არამედ თითოეული ადამიანის, მათი ოჯახის წევრიც, რომელიც მიიღებს ამ პრეპარატს. რა თქმა უნდა, რისკი ყოველთვის არის, რაღაცა მოხდეს, მაგრამ ჩვენ გარკვეული რისკები გათვლილი გვაქვს, ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, დაცული არავინ არასდროს არ არის არაფრისგან, მაგრამ ჩვენ მაინც მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ეს პრეპარატი შავ ბაზარზე არ მოხდეს და ამისთვის გარკვეულ ღონისძიებებს გავატარებთ, რომელზეც ასევე ამ მოკლევადიან პროგრამაში ვისაუბრებთ, რომელიც ალბათ შეთანხმდება საბოლოოდ 26-27-ში. ბატონო ვალერი, და ბოლოს, თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით გაგრძელდა, როგორია გათვლა, რა დრო დაჭირდება საქართველოში C-ჰეპატიტისის დამარცხებას? დაახლოებით 5 წელი, ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი მოხდეს 5 წელიწადში, ეს ალბათ ძალიან კარგად გესმით, რომ არც ისე დიდი დრო არის ასეთი ძალიან მძიმე დაავადების დასამარცხებლად, მაგრამ ჩვენი გათვლები ჩვენ გვაქვს ყველა საშუალება იმისთვის, რომ 5 წლის მერე ჩვენ ძალიან ხმამაღლა განვაცხადოთ, რომ მსოფლიოში ჩვენ ვართ პირველი ქვეყანა, რომელმაც დაამარცხა C-ჰეპატიტი. ძალიან დიდი მადლობა.